ხვიჩას მოსვლა იტალიური ფეხბურთისთვის სუფთა ჰაერის ნაკადი იყო. მისი თამაშის სტილი უნიკალურია. მას შეუძლია მსოფლიოს საუკეთესო მოთამაშეების დონეს მიაღწიოს და უმაღლესი ინდივიდუალური ჯილდოებისთვის იბრძოლოს. ხვიჩა ფანტასტიკური მოთამაშე და შესანიშნავი ბიჭია. ის იმსახურებს ყველა იმ ქებას და ჯილდოს, რასაც იღებს. ჩემთვის ის უკვე ერთ-ერთი საუკეთესოა მსოფლიოში და მისი პოტენციალი უსაზღვროა. მისი თამაშის ყურება სასიამოვნოა. ის ნამდვილი ფეხბურთელია, რომელსაც უყვარს თამაში და არ ეშინია რისკების. თანამედროვე ფეხბურთში ოქროს ფასი აქვს გქონდეს უნარი და ამ არც ხო ერთი ერთზე მოწინააღმდეგე. კვარაცხელია წარმოუდგენელი ნიჭია. ის იტალიაში ჩამოვიდა და პირველივე მატჩებიდანვე აჩვენა, რომ მას შეუძლია მაღალი დონის შეხვედრების ბედის გადაწყვეტა. სასიამოვნოა მისი თამაშის ყურება. ხვიჩა ზუსტად ისეთი ტიპის მოთამაშეა, ვისთვისაც სტადიონზე ბილეთებს ყიდულობენ. მას აქვს იმპროვიზაცია და არაპროგნოზირებადობა, რაც თანამედროვე ტაქტიკურ ფეხბურთში ასე ძნელი საპოვნელია.